なるほど。ベソ、ダーチョイキトロダッゲトケテシアラ。Tá, tu que é ninguém tá mais shows? É claro. Olha só. Aci, te triburti, ta tamașe, da? Te triburti am oire. E ce ade? Hai să... Ვიჩო ოპერაში ვარ მაყურებლები რა ჩუმად არიან Opa! Ocha! Agzele? Ia uita ne bicho! Uthori ia! Ai te cuza mă, sale? Ara, ara!
ანჩო, ანჩო ეკუთე, ან როგორ წოკერი, ან გასტრიალდი, ან პირველად თამაშობენ და იმიტას იმ პატარები რო არიან. ვერ ხვდებიან. დიდებში ხო სვაჟლეტოა იყო. არიან. მეკარე სარწმი. ვისი ჯერი იყო მეორე? დიქი. გააგზელე, არ გასულა, გააგზელე. ბატონო, შემოვაქეთ რა. უცნაურად გახე. მოდი, მოდი. არა, არა, ძმიდი, ძმიდი. აქედან დაინახა უფრო კარგად. მართლა გეოვნე, პრობლემა არ არის. არა, ძმა. ხვალ დიდებს აქ თამაში? ხვალ კი. ხვალ არის საბა არის მესამე მეოთხე ადგილისთვის. ხო, არა. ნახევარ ფინალი წააგეს, ხო? ხო, ვიცი. ისე? აი თამაში მოუგეს, ჯაყელს მოუგეს. ხო, ვიცი, მე აღარ სამსახურში. ძალა აღარ იყოს მე. ხო, მე მეორე ხელი იყო. მეორე ხელი. ეხლა ამასთან მომამზადებ მე, ბიჭებს. იდე დამატები. ხო. ნავატარო. აი, ზარმაცობ, ძალიან აზარმაცობს. საღო. აი, кай პასი მოგცა. ელა, მე. ღილად კარიდან. ისა აქტიურებს. ესეც უნდა გავაკეთოთ რაღაცა. მაგალი მე მაგალი რო გადაიღო. ო, მაგარი იქნებოდა აი შუაში. ხო, მაგარი გამოვა ძალიან. ნუ, რაღაცა რა შეგვიძლია რომ რაღაცა იმას აფნათ. ხო, შეიძლება. წავიყვათ ჯიბეზე ხელი და გავაკეთოთ რაღაცა მოიყვანოთ. ანაი თოპმუთებში რომ მაგალის კანონი. ეხა იმაზე შეიძლება, ფარზე შეიძლება დაიზოა, მაგრამ აპასნია. არა, არა, სამო ფარზე არა, არა კომფორტული თემა იქნება იქიდან. აი შუაში კაი ხოშიანი იქნებოდა. არა, შარშან ესეც არ გქონდა ყველა თამაში ვიდეოზე წელს არის. მომავალ წელს კიდე უკეთესი იქნება. აღულ. შარშან გადაღება კი იყო მარტო გოლების ვიდეოებს დევდი. ახლა უკვე ყველა თამაში ჩანაწერი შეგვიძლია ნახოთ. აი, შარშან იყო რა პირველი საბა. ეი, შარშან პირველი აიღე. წელსაც გქონდა შანსი, მაგრამ. ო, რა უყოთ ახლა ამიშო. ანის ახანი. იჯო როგორ ხარ? კაცი შენ ახარ ხარ ამის მე. ძიო მაშინ აზრია ღარა აქვს. გრიშ. დაკარგა, იმდენი იქნა, დაკარგა, ნახე, და მე მგონი გოლიც გაუტანე, ხო რა? ნახე, საღოლ, საღოლ კაცი. აბა გააცურა, ნახე, ასრიელა. თამაშე! ეს არის 6 წლის. გააგძელე, გააგძელე, საჯი არის, გააგძელე. კაი კაცი, საღოლ, საიდან გაუტანა, მალადი.
აჩო დრო ამას 10 ნული მოუვლეს წინა თამაში. ვის? 10 ნული. ჰა? 10-1 ხო? ხო, 10. თქვენი თამაში, თქვენი ყავი? არა. აი ეს მეკარე ვიცანი ახლა მოუ. ოი, მე გაზურო ბიჭო. ნახე, საღო. ალადი. Uçak sabah. Ay amat meri. Çoğar şey rahat dertme ha. Çoğar şey. Kurya. Midi midi ara uşar. Arinleriulat gaxsinlat itamashit. Age magali ari chaugde magali bu. Saqo ah me kare. Mamardashvili dakhda butsa, kho?
Тот мы мизнебе рагац. Ariqo Buzlebi Gamore mati gamushta mash O mesagre davinax A ori treneri katsi kharda rogor ver dainax Ингац есть сюда габо? Артри. Ачо?
აჩო დრო